სალამი ძმებო, მოგესალმებით. მოკლედ, რისი შეგროვებაც მოვახერხე, ფასდაკლებაში იყო ქოინები და ნუ დავითრიე რა, ესე რომ ვთქვათ და ამიტომ ვუცდი მეც დღეს ბედს აი ამ big time აზარს რა. დაალაიქეთ ეს ვიდეო, რავი, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და ხო, მინი ოპენინგი იქნება ესე რომ ვთქვათ რა. კაი, მოდი, ბევრი არ ვილაპარაკოთ, გაუშვათ პირდაპირ და ნახოთ აბა ეს მინი ოპენინგი რას მოიტანს. კარგს, ვაიმე! რას იძახიო? ან ორი ერთად არის, ან სამი ერთად, არა, ორი ერთად არის. ვინ და ვინ არის, ბიჭო? ვინ და ვინ არის? გვარდიოლა და მე მგონი ლამპარდია მეორე. კი ბატონო, რას იცახი? ესე აი პირველივე გახსნაზე. არა, ნუ ეგ ეხა ადრე არ უნდა იმათი ოპენინგი ცალკე სხვა დონე იყო, მაგრამ ორი ლეგენდა ერთად პირველივე გახსნაში. საღოლ, მშვენიერი დასაწყისი. დაწყება გერმანია. დაწყება გერმანია. ოკეი, კაი, 4030 კოინი დაგვშვა და ეხლა რო აი აქ ედენ აზარი რო გაისროლოს big time-ი, იქნება რაღაცა აი საოცრება, აი მართლა საოცრება იქნება. ფასდაკლებაში არის მოკლედ კოინები ძმებო. ხო, რაღაცა 3000 რაღაცა კოინს გვჩუქნის 50, გვჩუქნის კი არა და უფრო სწორედ ფასდაკლებაში არის 48 თუ 50 რამდე არის სადღაც და მეთქი რატომაც არა გავაწურინებ თქო რა. და აჰა ძმაო, ორი ეპიკი ერთად ნუ ეხა აზარი რო ყოფილიყო მაგასთან ერთად ძალიან კარგი იქნებოდა რა თქმა უნდა, მაგრამ გვარდიოლა და ლამპარდი ერთად რო დამიგდო, აი რა ვიცი, ორი ლეგენდა სხვათა შორის ერთად ორი ლეგენდა მე მგონი არ დამიგდია, ანუ ესეთი ანიმაცია ჯერ არ მქონია ჩემ ოპენინგებში. გინდოდათ ორი ეპიკი, აქ არ არის ძმაო ორი ეპიკი. მიდი რა რამე მოაყოლე კიდევ, არაფერი ნუ. აწი ამ ორი ეპიკის მერე გაჭირდება ცოტა, მაგრამ არა უშავს ეგ არაფერი. ნუ 82-იანი ჟაკა, ხო? ჟაკა. ხო, როგორც არის ჯაკა თუ როგორც არის მოკლედ რა. სტანდარტ პლეიერებს გავყიდი, რა თქმა უნდა. და ნეხთ. კაი, შემდეგი 900-იანი, ანუ აი აქ მინდა, აი რა ვიცი. აზარი, იბრაჰიმოვიჩი, ნუ იბრაჰიმოვიჩი, რა ვიცი, დიდად ერთადერთი აზარი, ჰა, დანარჩენები, არა, თუ დააგდო, რატომაც არა, კაცო, მაგრამ ნუ ჯერჯერობით არ აგდებს და რამდენი ქოინი დამრჩა კი არ დავკვირვები ვარ. ხამეს როდრიგესიც მოვიდა გუნდში. ნუ ამათ რა თქმა უნდა ეხლა არ გამოვიყენებ, თუ რაღაცა ჯანი, თუ რაღაცა ძალიან არ გამიჭირდა რაღაცა, ხო, გეტყვით იმასაც, რომ ვინც არ იცით, სოფელში ვარ და კი, აი ეს ცნობილი, არ ვიცი რა იყო, მაგრამ ცნობილი ლაივები, ვისაც გახსენდებათ, კომენტარებში დამიწერეთ აუცილებლად. კაი, მორიგი 900-იანი და ბოლო 900-იანი ეგ არის რა. კაი, ნუ არაფერი. ეგ არა უშავს, ეგ არაფერი, ეგ არა უშავს კი არა და ეგ არაფერი. ლაპარაკი დამავიწყდა, ყველაფერს ფისა ვარ, ლაპარაკი მავიწყდება. ოკეი, ნუ რასპადორი, 81-იანი second striker-ი. კი ბატონო, 100 coin-ში ეხლა არ მგონია დიდად ვინმე დამიგდოს, მაგრამ 100 coin-ში ზოგადად როგორც ასეთი ფედი მწყალობს. ვერ ვიტყვი იმას, რომ ვერა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფეხბურთელი დამიგდია 100 coin-ში. 430 coin-იღა დარჩა მხოლოდ და მხოლოდ 4 გახსნა. 4 გახსნა და ეხლა წარმოიდგინეთ 4 გახსნაში რომ აზარი მქნას ბიჭო. აი ხო იქნება გაშტერება. კაი, პირველი არაფერი. შემდეგი 330, სამი გახსნა უკვე. წავიდა. და აქაც არაფერი. ნუ ხო, არა, ეხლა ეგრე მარტივადაც 250 პლეიერი როცა არის იმ დროს, რა თქმა უნდა არ დაგიგდებს ეგრე მარტივად, მაგრამ პირველ 500 კოინში ეგ რა იყო ბიჭო, ეგ რა იყო ჩემი და ნუ არაფერი. კაი, ბოლო 100-იანი დარჩა. ხო, ესეთი მინი ოპენინგები ბევრი იქნება სხვათა შორის ჩემს არხზე, ახლაც და მომავალშიც და ნუ არაფერი განსაკუთრებული. კი ბატონო, ხო, გვარდიოლა და ლამპარდი დავაგდე, მაგის მერე არც არაფერი არ დაუგდია, მაგრამ არა უშავს ორი ეპიკი ერთად, აი, აი ესეთია. კაი, ძმებო, მოკლედ, რა ვიცი, ესეთი მინი ოპენინგი გამომივიდა. დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და დაელოდეთ სიახლეებს. გაკოცეთ გულში. აბა ჰე, აბა ჰო.